სამშენებლო კოდექსის ამოქმედება თბილისსა და კიდევ რამდენიმე მუნიციპალიტეტში შესაძლოა გადავადდეს. ამ საკითხმა დღეს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე დებატები გამოიწვია. კერძოდ მერიამ წარადგინა კანონპროექტი, რომლის საფუძველზეც 1 წელი და 3 თვე ითხოვა იმისთვის, რომ კოდექსის გარკვეული მოთხოვნები თბილისის გენერალურ გეგმაში ასახოს. კომიტეტმა კი ამდენი დრო არ მისცა და ადაპტაციისთვის 6-თვიანი ვადა გამოუყო, რატომ დასჭირდა სამშენებლო კოდექსის პრაქტიკაში დასანერგად მერიას დამატებითი ვადა და რა შენიშვნები ჰქონდა დებულატებს თბილისის მუნიციპალიტეტთან. ამას დავით ჯალღონეგო თქვის. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. აბექა, დავიწყოთ მერიის არგუმენტებით. იქიდან გამომდინარე, რომ თბილისში გენგეგმა მარტში დაამტკიცეს, როგორც არქიტექტურის სამსახურის უფროსმა განმარტა მერიის შესაბამისი სამსახურები სამშენებლო კოდექსის მოთხოვნების გენგეგმაში გათვალისწინებას ვერ ასწრებენ. ცხადია, დეპუტატებმა ამ მიზეზის დეტალურად განმარტება მოითხოვეს. სწორედ ამ პროცესში მერიამ და თავის მხრივ ეკონომიკის სამინისტრომ, სადაც სამშენებლო კოდექსი დაწერეს, შენიშვნები დაიმსახურეს. ეკონომიკის სამინისტრომ იმიტომ, რომ სწორედ ამ უწყებამ უნდა დაამუშავოს ის კანონქვემდებარე აქტები, რის მიხედვითაც თბილისმა და სხვა მუნიციპალიტეტებმა უნდა იხელმძღვანელონ. როგორც დღეს გაირკვა, ეს დოკუმენტები ჯერ მზად არ არის. ბავშვად არ მივიღეთ ეს ცვლილება და შევიდა ძალაში სამი, აი რა სცენარს მივიღებთ? ა, ბუნებრივია, ჩვენ ვერც ურბანული სამსახური და ვერც არქიტექტურის სამსახური ვერ განახორციელებს სერვისის მიწოდებას მოქალაქეებისათვის. გამომდინარე იქიდან, რომ გენგეგმა ჩვენ გვაქვს ბუნებრივი აბსოლუტურად სხვანაირი, ვიდრე კოდექსი გვთავაზობს ფუნქციურ ზონირებას. ეს ადამიანები, ეს სამინისტრო დადიოდა და გვაჩქარებდა, კაცო, კანონი მიიღეთო. თუ ამათ არაფერი მოკლეული არ ქონდათ, არაფერი გარკვეული არ ქონდათ, კანონს რატო გვაღებიებდნენ, კაცო? ჩემოსულიყო 1 თვის წინ, 2 თვის წინ და აი აქ პრობლემები გვაქვს. კოდექსი როშ ძალაში შედის და 2 თვის წინ დაწყებულიყო ეს განხილვები. ამას ლაბარაკობთ. არსებობს რეგიონული პოლიტიკა, არსებობს თვითმმართველობის საჭიროებები და მეორე ვალდებული მათი საჭიროები და პოლიტიკა და ინტერესი დავიცვა უმაღლეს საგანგებო ორგანოებში. მე მგონი ხალხის არგუმენტებს არ წარმოადგენ, უსაქმური მერიების არგუმენტებს წარმოადგენ. რასაც გისმენ, კაცო? მერიები დავიბაროთ და ვიმშელო და შევაფასოთ მათი საქმეები. ეს ხალხს აკითხეთ, დღეს ჩვენ ამას არ განვიხილავთ. არა, მაგას არ განვიხილავთ, მაგრამ როცა არგუმენტად მოხალხო რაღაცაზე ზრუნავ, იზრუნე ხალხზე და უსაქმურ მერიებზე ნუზრუნავ და უსაქმურ სამინისტროებზე. საბოლოო ჯამში მივდივართ მაქამდე. ამ თემის განხილვა ვინ დააგვიანა სამშენებლო კოდექსის შემდგომი აქტების მომზადება და ზუსტად რას ასახავს ეს დოკუმენტები, იქამდე მივიდა, რომ რომან კაკულია მერიის წარმომადგენლებს ერთი ძველი ანეკდოტი შეახსენა. დამოუკიდებელმა დეპუტატმა ნატო ჩხეიძემ კი კატეგორიულად მოითხოვა გაირკვეს, ვინ არის დამნაშავე იმაში, რომ სამშენებლო კოდექსის გადადება გახდა საჭირო. თქვენ ჩარლი ჩაპლინის და აინშტაინის ნობელის ხუმრობის შესახებ გახმო ისტორია ხო გახსოვთ? ილოცარო იყო. რა ბედნიერი ხარ, შენ გადაგავარავის ეს ბიზნესს ლაბარაკობა. ამაროთ რა, შენ რა ბედნიერი ხარ, რომ ამდენ ხალხს რო ბედნიერია, შენ ინა ლაბარაკებს და დაახლოებით ეყა უკაცრავ ცოტა არ გამიგოთ. ფორს მაჟორულ ფორმატში აი ამ საკითხის განხილვა მიუღებელია, საერთოდ დაუშვებელია. ბატონო, გეთახმები, მაგრამ წინ არ წავიდეთ და რა შედეგი დადგება, არ ვიფიქროთ მაგაზე? ვინ არის პასუხისმგებელი? გასაგებია, რომ შეცდომა მოხდა. ინგლისში შეცდომა რომ მოუვიდა ტერეზა მეის გადადგა. ასე ხდება დემოკრატიულ ქვეყნებში. ამიტომ და გამოვყოთ ასეთი ადამიანი, გავიგოთ ვის შეეშალა. გავიგოთ კი ბატონო. ის ფაქტი, რომ ეკონომიკის სამინისტრომ სამშენებლო კოდექსის მიღებიდან 1 წლის თავზე კანონქვემდებარე აქტები ჯერ კიდევ ვერ დაწერა, მყარი არგუმენტი არც სხვა დეპუტატებისთვის იყო. უფრო მეტიც, ზურაბ ჭიაბერაშვილმა მერიას კორუფციულ სქემებზე მიანიშნა. თქვენ ხო უკვე იცოდით, რომ ეს ნორმები შეუსაბამო იყო სივრცითი მოწყობის კოდექსთან. ამიტომ წარსულზე ლაპარაკ მნიშვნელობა აქვს იმდენად. ვერ მოასწრეს, ვერა, დავსაჯოთ. თქვენი კითხვიდან გამოდის, რომ კი ბატონო, გაფუჭდა საქმე, მაგრამ რა ვქნათ ახლა თარიღი რო არ გადავწიოთ, ხო ქვეყანა დაიქცევა. ახლა ქვეყანა როგორ დაიქცევა, მე იმას მოგიყვებით რა. კარგად შეგიძლია დამდგარი. მაგაში პროფესიონალი ხარ, კი ბატონო, გისმენთ. კი, წელიწადი და 3 თვე ეს ადამიანები ითხოვენ, რომ კანონს საწინააღმდეგო პრაქტიკა კიდე გაგრძელდეს წელწადზე 3 თვეს და რატო? აქ ლევანმა ძალიან კარგად ილაპარაკა, როგორ ხდება დღესაც გადაწყვეტილების მიღება, სადაც უკან კორუფციული კერძო ინტერესებია. ანუ პრაქტიკულად ჩვენ პირდაპირ გეუბნებით კომიტეტი და პარლამენტი, თუ ამას ხარს დაუჭერს, წელიწადი და 3 თვე საშუალებას ვაძლევთ კანონს. წელიწადი და 3 თვე დაივიწყეთ რა, მაგთან ეძახთო. საბოლოოდ კომიტეტის სამჯდომარემ მერიის თხოვნა დააკმაყოფილა, თუმცა რომან კაკულიამ არა 1 წლით და 3 თვით, არამედ კოდექსის ამოქმედების 6 თვით გადაწევას დაუჭირა მხარი. მივიჩნიეთ, რომ მართლა ძალიან რთული საქმე იყო გასაკეთებელი, განსაკუთრებულად ის სერვისები, რომლებიც უნდა მიეწოდოთ უკვე ახალი კოდექსით მშენებლებს და ძირითადად ყველას, ვინც მოხმარებელი იქნება, მათ რომ არ შეგნოდათ პრობლემა ახლა
ჩვენ მივიღეთ ის არგუმენტები, რის გამოც ჩაითვალა, რომ ვადის გადაწევა მათ სხვა ვადა ქონდათ მოთხოვილი, მაგრამ ჩვენ შევთანხმდით 6-თვიან ვადაზე და 6-თვით გავახანგძლივეთ ამოქმედების ვადა სივრცითი კოდექსის. Საკომიტეტო განხილვას ონლაინ რეჟიმში არქიტექტორებიც ადევნებდნენ თვალს, როგორც არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარე დავით აბულაძე აღნიშნავს ეკონომიკის სამინისტრომ. სამშენებლო კოდექსის შესაბამისად კანონქვემდებარე აქტებზე მუშაობა ბოლოს 3 თვის განმავლობაში დაიწყო და მანამდე დრო დაკარგა. ამ სიტუაციით კი არქიტექტორი ფიქრობს, რომ მხოლოდ დაბალი რანგის საჯარო მოხელეები იხეირებენ, რომელთაც სამშენებლო სექტორის ახალი წესები დარეგულირება არ სურთ და სახელისუფლებო ცვლილებების იმედით მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე დრო ის გაჭიანურებას ცდილობენ. მათი მოთხოვნა ვადის გადაწევაზე, ეს არის თითქმის მომავალი საპარლამენტო არჩევნების პერიოდია და გათვლა იმაზე, რომ მოდი რა იქნება შემდეგ, ის მე შევხედოთ. ეს არ არის ფიქრობ, ეს მოხელეების მოფიქრებული არის, ეს არის სამოხელეო სტრუქტურებში დაბალი იერარქიის ადამიანების, რომელიც ფიქრობ რიგ შემთხვევაში საბოტას შეწევს. მარტივად რომ შევაჯამოთ ეს თემა, იმ კანონქვემდებარე აქტებმა, რაზეც დღეს დეპუტატებმა მერის წარმომადგენლებთან იდავეს, უნდა განსაზღვროს, როგორ გასცეს მუნიციპალიტეტებმა სხვადასხვა ქალაქის ფუნქციურ ზონებში საქმიანობის ნებართვები, მათ შორის სამშენებლო ნებართვებზე აქ საუბარი. თავის მხრივ არქიტექტურის და ურბანულ სამსახურებს ახალი ელექტრონული დოკუმენტაციის შემუშავება მოუწევთ, რისთვისაც სავარაუდოდ 6-თვიანი ვადა ექნებათ. სწორედ ამ პროცესის დასრულების შემდეგ გავიგებთ კონკრეტულად რა შეიცვლება იმ მშენებლებისთვის, რომელთაც შესაბამისი ნებართვის აღება სამომავლოდ დასჭირდებათ. ბექა, მადლობა დათო ჯალღონიო შარტვისთვის.